გახდება თუ არა საჭირო ქვეყანაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის შეთანხმების დოკუმენტიდან გამომდინარე, ეს იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი თუ მმართველი პარტია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ხმების 53%-ზე ნაკლებს აიღებს. Პოლიტიკური სპექტრის განწყობა ცნობილია, მაგრამ რას ფიქრობს ხალხი? Სპექტრი ქუჩაში შესაბამისად კითხვაზე პასუხის მოსასმენად გავიდა. Არ ვიცი, ჯერჯერობით არაფრის თქმა არ შემიძლია, დიახ, ვადამდელი არჩევნები უნდა ჩატარდეს და მთავრობა შეიცვალოს. Სახელისუფლო პარტია მეტი ამომრჩევლის მობილიზებას შეძლებს, ვიდრე ეს შეთანხმების დოკუმენტშია ჩაწერილი. Ეს არის პასუხები, რომელიც ხალხის დამოკიდებულებას ასახავს მიმდინარე მთავარ პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებით. Რასაც ახლა უყურებ, ხო? Არაფერი არ მგონია, რომ გამოსწორდეს და გაკეთდეს. Კი შეიტყვა ეს ხალხი პარლამენტში და აწი თავიანთინება არ არის, რა ვარც უნდათ ისე ძალიან უბრალესობით. Არ ვიცი არაფერი. Ვერ გეტყვით პოლიტიკას, ვერაფერს გეტყვით. Არ ვიცი. Ați memgoni un agaft. Javit, ia ba. Ești pasebis mateba, ești șimșilo, ba, dar aveți caciurobuli, ahal, zangaciurobuli, ba, mereu bași aris. Mă piradat, kide, mamam, tofi, ba, șuca, spili și mițuenia, oricel, ca de aparat, ia mi-e tebuli, aranai, dahmare, ba, aranai, era mi-e rogua, că am imidat, au robida, am negelat, mi-o achit, hai, tinderi, verzi, cam gebel și octuite, veraș. Aram gonie. Ეჭვი მეპარება ძალიან, იმიტომ რომ ყველა უკვე ძალიან სხვანაირად არის მიმართული და მიტო. Და ეჭვი მეპარება. არ ვიცი, არ ამგონია. Და რატო გეპარება ეჭვი? ხალხი ძალიან რა ვიცი, აბობოქრებულია. სხვადასხვა აზრების გამო. მშვიდობას უსურვებ ჩვენ სამშობლოს ყველანაირად. მაღალში უფრო ახალი მთავრობა რომ მოვა, უფრო კარგი. Este იქნება რა ჩვენთვის ხალხისთვის რაღაცას გააკეთებს რომ შეიძლება მთავრობა მე ასე მგონია და ასე ჯერ არ გახდება საჭირო ანუ ქართულიოცნება აიღებს ხმების 53%? აიღებს, მეცაც აიღებს კიდეს თუ დაჭირა მეცაც აიღებს და მის სათავეს არ იქნება სავალდებული ყველაფერი მადლოს მაგის საფუძველს ყველაფერი აბსოლუტურად რა ეს ბრმაც მიხვდება მაღაზ Tu rachteva, sa cartuloși, dar rogor, la momentul iar mi s-a plăcut să tot. Mac, mai am o sieră. Ce mi s-a plăcut, mai am aici, goci și etma. Ce mi s-a plăcut, mai am aici, ne dau brața. Da, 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 mi s-a plăcut, mai am o sieră, mai am aici, mai am ce s-a Arbiți. Mai am aici, mai am aici, mai am aici. Mă agrovi s-a plăcut. Dar a Ola gasului arceunului, a ceata dacă. Halhis, canțoba, o să hleubis canțoba. Sfara unde guadzlui de sami s-a putut. Să ai teșorișo, ultimul tău bis cam care iba, NATO stă ne uruca ușirtan, da, se șem de grad, mișo, o anie cu etnist din slujstuis. Realuat, ara rise, cu asua, țala, romulna ce izleba, e situația martos, COVID situații din gamul dinare, să ai teșorișo, ultimul tău bis din gamul dinare, fizicurat, schwadzala ar ar se vopsta. Nu, heda o tehla, rogur cik ceuian. Tliana de hla, opozițiul spectri ara, magram, carpe ului națiile, opozițiul spectri sa, rogur destrucțiul na bidjeb strave, na mi martule. Oț neba, ouci neba. Ia, am ogled ghetri. Isi, amadan, are o lovă, pravnos, verga, ghete, pala, adamiani, da, așa mi zilea, rog, ghitratul. Ramde procent sa ieșeps. Și de ba, vergi, vergi, tu, da, la vergi. Imnari de gomarovar, sa hla, vergi, tu, sa pravno sa da mian, da. Arvici. Arvici. Albat ki ai ieșeps. Da, ho, trai kneva. Rogor tu vaši ga, ke te sarce, ne. Și tu ar chat ar deva, ar ghi kneva, da. Tu moi pare. Შეგახსენებთ, რომ შარლ მიშელის დოკუმენტზე საქართველოს წინსვლის გზა შეთანხმება ნაცმოძრაობის ევროპული საქართველოსა და ლეიბორისტების გარეშე გაფორმდა. დოკუმენტს ოპოზიციური სპექტრიდან დეპუტატები ინდივიდუალურადაც შეუერთდნენ. მხარეებმა ვალდებულება აიღეს მოახდინონ ინიცირება ამნისტიის კანონის შესახებ, რაც პოლიტპატიმრების გათავისუფლებას ისახავს მიზნად. დოკუმენტის მიხედვით ვადამდელი არჩევნები იმ შემთხვევაში ჩატარდება, თუ ქართული ოცნება პროპორციული ხმების 53%-ზე ნაკლებს მიიღებს.